ხმოიარე ხეების გადასამყნობად იყენებენ ძირითადად გადამყნობა ხდება გაზაფხულზე, როდესაც დაიწყება წვენთა მოძრაობა აქტიურად. ეს პერიოდი ჩვენთან ემთხვევა დაახლოებით აპრილის შუა რიცხვებს, როდესაც ღამის წაყინვების საშიშროება გაივლის. გადამყნობა შეიძლება სხვადასხვა მეთოდით, არსებობს სხვადასხვა მეთოდი. ეს არის შეიძლება კვირტის მიჭდობით მყნობით გადამყნობა, შეიძლება გადამყნობა კალმით მყნობით. კალმით მყნობის სხვადასხვა წესია: კოპულირებით, გაპობით, მიჭდობით, ჩასმით და ასე შემდეგ. გადამყნობის მიზანია შევცვალოთ ჯიში. ამა თუ იმ მიზეზების გამო შეიძლება რაღაც ჯიში არ მოგწოს და ჩვენ გვინდა რომ შევცვალოთ ჯიში. აი ამ მიზნით მიმართავენ ამ მყნობას ადრე გაზაფხულზე წვენთა მოძრაობის დაწყებისას, როდესაც ღამის ყინვების საშიშროება გაივლის. ეხლა ჩვენ უნდა გადავამყნოთ კვირტის მიჭდობით მყნობით. ეს ხდება დაახლოებით აპრილის შუა რიცხვებში, ხდება შემდეგნაირად. ამას ძირითადად მივმართავთ ამ მყნობას შედარებით წვრილ ტოტებზე. დაახლოებით ფანქრის სიმსხო და ცოტა უფრო მსხვილი. მყნობა ტარდება შემდეგნაირად, სრულდება შემდეგნაირად. გარეთ ამ მხარეს ესე კეთდება ჭრილი. ეხლა სანამ ყენაზეც ასეთივე ზომის კვირტი აიჭრება. ჩაისმება შემდეგნაირად. ცოტა მეტი ქუსლი უნდა გაკეთებულიყო. და შეიხვევა. ასე კეთდება ყველა სხვა ტოტებზე. ვაკეთებთ თლით კვირტს. ჩავსვამთ ჭრილში და ვახვევთ. დამყნობიდან დაახლოებით 20-25 დღის განმავლობაში ის უკვე შეხორცებულია კვირტი და ამის შემდეგ ჭრით ტოტს ყნობის ადგილის ზემოთ ამას ხსნით შესახვევ მასალას და კვირტი დაიწყებს ვეგეტაციას. უკვე ეს დამყნობილი კვირტი არის ის სასურველი ჯიში, რომელიც ჩვენ გვინდოდა გადაგვემყნო. ყველა დანარჩენ ტოტებს, რომლებსაც არ დავამყნობთ, ამებს ვაჭრეთ. და ვტოვებთ მხოლოდ იმ ტოტებს, რომელიც დავამყენით. შესახვევ მასალად იყენებენ სპეციალური ის არის სამყნობი მასალა, პოლიკლორვინილისგან დამზადებული ფირი. მაგრამ თუ ეს არ აქვს ხელთ და ვერ მოვიპოვეთ, მაშინ შესაძლებელია გამოვიყენოთ ჩვეულებრივი პოლიეთილენი, მხოლოდ ცოტა უფრო სქელი ფირი. დავჭეროთ აი ესეთ ზომებად, დაახლოებით აი ესეთ ზომებად, 25-30 სანტიმეტრის ზომებად და გამოვიყენოთ.
ისინი განსხვავდებიან იმით, რომ ეს არის ძალიან ჭინვადი, არ წყდება, პოლიეთილენის ფირი ადვირად წყდება და ცოტა ფრთხილად უნდა დახვევა. უფრო ხშირად გადამყნობისას მიმართავენ კალმით მყნობას. კალმით მყნობის მრავალი სახე არსებობს, ესეც იმავე პერიოდში ტარდება, როგორც ეს მიჭდობით მყნობა, რომელიც განვიხილეთ აპრილის თვეში. არსებობს რამდენიმე წესი, ეს არის კოპულირებით მყნობა, ჩასმით მყნობა, კანქვეშ მყნობა, გახლეჩვით მყნობა და სხვა. მათგან ყველაზე უფრო პოპულარული არის სულ რამდენიმე. თუ ახალგაზრდა ხია გადასამყნობი და ძალიან მსხვილი ტოტები არ არის, ამ შემთხვევაში ძალიან ეფექტურია კოპულირება, კალმის კოპულირებით მყნობით გადამყნობა. ამისათვის ხე უნდა შეირჩეს ის ტოტები, რომლებიც გვინდა გადავამყნო, აი ამ შემთხვევაში აი ესენი ოთხი ტოტი დანარჩენებს ვაჭრით კალამი უმჯობესია იყოს 3 კვირტიანი. შეიძლება 2-3 კვირტი, 4-იც, მაგრამ 3 არის ოპტიმალური რაოდენობა კვირტების. აი ესე ვჭრით კალამს. ვაკეთებთ აი ასეთ ირიბ ჭრილს. ასეთივე ჭრილს ვაკეთებთ კალამზე. აი ასეთ ჭრილს. ვუკეთებთ ენაკს, ეგრეთ წოდებული ენაკი უკეთდება შუაში. ასეთივე ენაკს ვაკეთებთ კალამზე. და სვამთ კალამს. ამის შემდეგ ვახვევთ ზაფხულის პერიოდში აქედან და ყლორტები გამოვლენ, შესაძლებელია შევხსნათ ეს სახვევი მასალა. თუ დასამყნობი ტოტი მსხვილია, ვიდრე არის სანამყენე კალამი, მაშინ ჩვენ უნდა ცალმხარეს მივწიოთ. ამ შემთხვევაში დამყნობილი კალამი მიიწევა გვერდზე. აი ასეთნაირად შუა ადგილას კი არა. გვერდზე, რომ აი სკამბიალური შრეები ერთ მხარეს მაინც დაემთხეს. აქეთა მხარეს რჩება ადგილი. ასეთნაირად ეხვევა. როდესაც შედარებით უფრო მსხვილი ტოტების გადამყნობა გვინდა, მიმართავენ მყნობის სხვა წესს. მათგან ყველაზე მარტივი, ყველაზე ადვილი შესასრულებელი და ყველაზე ეფექტური არის ერთ-ერთი კანქვეშ მყნობა, რომელიც სრულდება შემდეგნაირად. ჯერ უნდა გადავჭრათ ჰორიზონტალურად, შემდეგ გვერდში უკეთდება ჭრილი, სადირეს, გადაიწევა დანის მეორე პირით, აი ესეთნაირად. კალამზე კეთდება ესეთი ჭრილი. ჩაისმება. შეიხვევა, ეს შეიძლება მეორე მხარესაც ჩავსვათ, ასეთივე ანალოგიურად კვირტი. აი ესეთნაირად ჩავსვათ მეორე მხარესაც. შევახვევთ
ასეთნაირად. შეიხვევა და შემდეგ უნდა დაიფაროს ბაღის მალამოთი. მალამო ეს არის სპეციალური, იმას აკეთებენ სხვადასხვა შემადგენლობის მალამო, რომლითაც იფარება ეს გადანაჭერი ადგილი. აი აქ. ესეთნაირად. ბაღის მალამო, ეს ბაღის მალამო იყიდება სამეურნეო მაღაზიებში, ქვია ბაღის მალამო. შეიძლება კუსტარულადაც დამზადდეს. სხვადასხვა რეცეპტი არსებობს. შეიძლება შემდეგნაირად დამზადდეს. პარაფინი ერევა ღორის კონში ცხელდება, შიგურევე კიდევ ნაცარს, კანიფოლი ერევა და აი ეს დუღილის პროცესში ურევენ და იღებენ პლასტერინის მაგვარ მასას. აი ეს არის ბაღის მალამო. გაპობით მყნობის დროს აი ეს იპობა შუაზე, დაახლოებით შუაზე, აი ესეთნაირად. კალამი ითლება ორთავე მხრიდან, აი ესეთნაირად და ისმება ნაპირში. ერთი და მეორე. ორს რომ დავუტოვებ, თუ ორთავემ გაიხარა, ორს იმიტომ ვაკეთებ დაზღვევისთვის, რომ შეიძლება ერთ-ერთს ვაჭრით, მერე და ერთს გავუშვებთ. აქაც ასევე ეს შეიხვევა კარგად. ეს მყნობის ადგილი დაიფარება ბაღის მალამოთი.